გამგზავრება ფრონტზე. უკრაინის ჩრდილო-აღმოსავლეთზე დაბრუნებული კონტროლი და მზადება დონბასის გადამწყვეტი ბრძოლისთვის. ოკუპანტების ძირითადი მიზანი დონეცკისა და ლუგანსკის სრული კონტროლია. ბრიუსელი, ვაშინგტონი. რა სითხობს კიევი? იარაღი და იარაღი. რა სპირდება კოლექტიური დასავლეთი? Მოკავშირეებმა მეტი უნდა გააკეთონ, მათ სამხედრო აღჭურვილობა უნდა მიაწოდონ უკრაინას და ეს ყველაფერი მყისიერად უნდა მოხდეს. Მოროდიორთა არმია. Ucrainean rusă ci gagzaunili ori tona nazarțuini tebi, da videoze agbeștili omni stamna șaueebi. Pe urit ansați melia, erterti botasia calis, odată trametiz o mațalian magaria, portul mai surabit pe uria. Amoireț, amoire, Andrei, mai surabit ca altui s-a cirut. Rasugzauni anțolebs, dar raspoulobe în ucrainele bi mokluli rusi jaris ca țebiști bebși. David Tarhan Mouravi Irma Inashvili, ucrainuli sasaklao sponze rusetchi chabrdzanebuli patriotta aliansi. Dialogi da saubari aranaidat arari mogalateoba, es ari sheni samshoblos datsva. Visi sakhelit elaparakeba Moskovs prorusuli partia, romelmat bolo archevnebshi procent nakhvarits ki vera igo. Es ari politikuri konkurentsia, brzola prorusi amomchobis khmebistvis. Kodesats adamianebi ikhotseba, kveqana ingreva, khalakebi nadgurdeba. Ასეთი ვიზიტები ჩემთვის პირადად კატეგორიულად მიუღებელია. ეთერშია კურიერი 9:00-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Თქვენ უყურებთ კურიერ 9:00-ზე. დღე 7 აპრილია. გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის. Რუსეთის ავიაციითა და არტილერიით განადგურებული ქალაქები არაფერია იმ ტრაგედიასთან, რომელიც ადამიანებს უკრაინაში ყოველ დღე გადააქვთ. ნაწამები და დახვრეტილი ოჯახის წევრები, გაუპატიურებული ქალები და ბავშვები, შვილებისთვის საკუთარი ხელით გათხრილი საფლავები, არ დარჩა დანაშაული, რომელიც რუსულმა არმიამ უკრაინაში არ ჩაიდინა. Რუსეთის რეალური სახეა ყოველი მოკლული ბავშვი და ყველა ქალაქი, რომლებიც სასაფლაოდ იქცა. Არაფერი ისე არ ასახავს პუტინის რეჟიმს, როგორც გაუბედურებული ადამიანების მონაყოლი. Ყველაფერი წინ არის. Რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო მეტი არაადამიანური ისტორია გახდება ცნობილი მსოფლიო დიდხანს იქნება შოკში. Კი ხარიათ, ნიპროში წასვლა, არა, სახლში ჯობია, ჩემი ძაღლი იქ არის. Ეს სიტყვები პატარა ალექსეის ეკუთვნის, რომელსაც რუსმა სამხედროებმა მშობლები დაუხოცეს. ასეთი ბავშვი ახლა უკრაინაში ასობითა, ისევე როგორც მოხუცები, რომლებსაც კარგად ახსოვთ ფაშისტები. ახლა გერმანელ ნაცისტებსა და რუსეთის ჯარშორის ზღვარი წაშლილია. პუტინის ჯარი კიდევ უფრო შორს წავიდა. უკრაინული პოლიციის ფორმაში გადაცმულ ოკუპანტებს ადგილობრივების სარდაფებიდან გამოყავდათ და ადგილზე ხვრეტდნენ. ყველა ომსყავს თავისი გმირები, კურიერ სწორედ ამ გმირების ისტორიები. Irina Kostenkos 10 მარტი არასდროს დაავიწყდება. დღე როდესაც რუსმა სამხედროებმა მისი ერთადერთი შვილი ოლექსი მოკლეს. Რუსმა შეიარაღებულმა სამხედროებმა, რომლებიც ჯიპით გადაადგილდებოდნენ, მოკლეს ჩემი შვილი და გაიქცნენ. ტკივილი გაუსაძლისია. ახლა სრულიად მარტო დავრჩი. ჩემ შვილს სიცოცხლე უნდოდა. Შვილ მკვდარმა დედამ საფლავი საკუთარი ხელით გათხარა და შვილის სახლის უკან, ეზოს ბაღში დაასაფლავა. Ის არ არის კუბოში დასვენებული, მისი სხეული ხალიჩაში გავახვიე, საფლავი პლედით და ხის დაფით დავფარე, რადგან ის ძაღლებისგან დავიცვა. ეს ნატალია ვლასენკოა, ქალს რამდენიმე წუთის წინ შეატყობინეს, რომ მისი შვილიშვილი მოკლული იპოვეს. 30 წლის მამაკაცი აგრესორებმა საკუთარი სახლიდან 4 მარტს გაიტაცეს, შემდეგ აწამეს და ცხედარი ქუჩაში დააგდეს. მოხუცი ქალის ქმარი წომმა იმსხვერპლა. პუტინის მიერ უკრაინაში გაგზავნილმა სამხედროებმა ის ჯერ მოკლეს, შემდეგ კი ცხედარ ცეცხლი წაუკიდეს. ბაბუა და შვილიშვილი სახლის ეზოში ერთად დამარხეს. Უდიდესი ტკივილის და ომის სისასტიკის ფონზე უკრაინაში დღეს ადამიანებისთვის მინიმალური მზრუნველობაც კი უდიდეს ემოციებთანაა დაკავშირებული. ბინის შესასვლელთან ძაღლთან ერთად მყოფმა 84 წლის მარტოხელა ქალმა კირილი მას შემდეგ დაიწყო, რაც მოხალისე მიაკითხა და მედიკამენტები მიუტანა. ქვრივისთვის, რომელმაც წლების წინ ქმარი და შვილი დაკარგა, გაუგებარია, რატომ დაიწყო პუტინმა ომი. Სამაინც დახურეთ, ამაში მაინც დაგვეხმარეთ. დაფრინავენ და გბომბავენ. ამ რაკეტებთან ერთად ცხოვრება შეუძლებელია. რატომ მოხდა ეს ომი? რა დავაშავეთ? რას აკეთებს ის სისხლიანი პუტინი? აღარ მაქვს სიცოცხლის ენერგია. ძალიან ტკივნეულია.
Tamar Trehlibli, om suke meoret gaurbis, ahlats kargadaxos, rogor moutsia sakutari mitsis, izulebit tatoeba samits lisasakshi, mastamouki deblat gadad gileba titmis agashe uzlia, ahla mohuts, mholod, erti suruliaks. Arezros mi picriarom tsaslok idav momitsevda. Omi bavshobashits gaviare samits lisasakshi, ahla mholod isminderom, simshudeshi movkude. Mohutze, mezoble bizurunavne, scoli sardapșic, mat ceai hoanesta, odzdat ecusunet idriscan malubași, sakoeb sacucoptnen, luganski solkis, kalak severodonetsk și saptretren de magalia, miuhedaud umzime spirobepsi, chorebis, adgiobriobis, umravlesoba, casuaze, uarsambops. Ali Deni, gazida gatpoba argox, ezalian sudia, homhedaud trogori binzurebivart. Matloba amistvis. Humanitarului დახმარება Luganskis ოლქის ამ მაცხოვრებლებმა ომის დაწყებიდან დღემდე პირველად მიიღეს და ისევ სარდაფში დაბრუნდნენ. Ეშინიათ უცნობებთან კონტაქტის, მათ შორის უკრაინელი პოლიციელებისაც. Აქვთ იმის გამოცდილება, როგორ ძალადობენ ხალხზე საკუთარი ქვეყნის სამხედრო ფორმაში გადაცმული აგრესორები. Ამ პატარა ბიჭმა მშობლები ომში დაკარგა. Ახლა როცა უსაფრთხო ადგილზე სხვა ბავშვებთან ერთად მიხავთ წასვლა არ უნდა. Ალექსეის ომში დარჩენა და საკუთარ სახლში. Ოჯახის ერთადერთ გადარჩენილ წევრთან, ძაღლთან ერთად ყოფნა ურჩევნია. Იხარია დნიპროში წასვლა? Არა, სახლში ჯობია, ჩემი ძაღლი იქ არის. Ქალაქის დატოვება სხვა ბავშვებსაც უჭირთ. უჭირთ მათაც, ვინც საკუთარ ქვეყანას იცავს და ოჯახს იძულებით ემშვიდობება. Ემშვიდობებიან იმედით, რომ ომი მალე დასრულდება და ერთმანეთს კვლავ შეხვდებიან, მშვიდობიან უკრაინაში. Om Santi Gmirevic Haus da SDS Msoplios Meori Armia Codebuli Rusuli Jaria Rumlis, Sakwareli Sakmianova Morodioruba. Imas Red Sakartolo Moria Tesaruat Salsihila Ahlam Telim Soplio Tuals Ukraina Shiadevnevs. Sa okupacio Jari Iparaus da Zarcos Huela Kalaksatu Sopels, Sadat Spehi Dadga. Iparaven Huela Pers Bauši Satamašodan Datskebuli Unita Zebita da Kondicionere Bidam Taurebuli. Holod Belarusis Kalak Moziris Sapostogan Opile Bidan Rusma Jaris Kaceba Samšobloši Orit Ona Nadzarcu Inifti Gagzaunes. Hoveli Madgani Sak Heli da guari Cnobilia. Cnobilia mi sa martabit sa acum drebis mdzarcual ma rusma samkhedro ma nivtebi gada agzavnes. Ukva shekhnilia specialuri ruka sa dac mititabulia jaris kacabis piradi numeri. Daba debis cel da adgili saidana cisini Ukraina si saomrad gaicujes. Rusetis sapost operatoreb ma opisepsi gantavsebuli kamerebi ukve gati shestumca kadrebi darča da morodiorebi sahebi ukve kuela mnaha. Morodior ta armia scolebit chesabamisi xavs. Arsebov chana cerebi sa dac kalebi madgan iPhone-ebs, kompjuterebs da okro Lobă Citroen Pulse da ochros nivteps ucrainelebi moqluli rusi jaris katsebis jibeebshi tspoulopen. Rusulma saposto mimtsodeblebma Ukrainis siakhloves video kontroli gatishes informatsias ukrainuli media avtseleps. Gadatsqvatileba dagvianebuli aghmochda radgan ukve gasajarovda skandaluri kadrebi, sadats Irpenidan da Buchadan gamosuli 56 polkis tsevrebi nakurdal nivteps ojakhebshi agzavnian. 3 saatiani video rgoli im dges aris gadaghebuli rodesats ukraineli jariskatsebi tskhedrebs Buchashi ezepnen. Kadrebshi Postii sopishim copii ocupantebi romlepsat muparuli niutebi shenobashi sheaq gasagzavna dokumentatsias aporbebendat virts rusetchi agzavnian. Televizore zabrali. Televizorebi tsaiges chveni khalakidan sarechi mankanebi. Seifebidan puli tsaiges, magram sheni kmris tskhedari ar tsaiges. Rogorc chans adgili agar darchat mistvis. Qvelaperi gadzartsves. Bavshobis niutebi moipares. Bavshobis kamebi moipares. Qvelaperi tsaiges, rasats tslebis ganmalobashi uagrovebdit, magram sheni kmris Ucrali все. Ეს კადრები გადაღებულია ბელარუსის ქალაქ მოზირში, რომელიც უკრაინის საზღვრიდან დაახლოებით 60 კილომეტრში მდებარეობს. Ამ ქალაქიდან რუსეთში 3 საათის განმავლობაში 2 ტონა ნაძარცვი ტვირთი გაიგზავნა. Მედიაში გავრცელდა 16 ადამიანის სახელი, გვარი და პირადი ინფორმაცია, რომლებმაც ბელარუსის საფოსტო ოფისიდან 50-დან 450 კილოგრამამდე ამანათი გააგზავნეს. Ეს რუსული სპეცრაზმის ოფიცერია, მან მოკლა და გაძარცვა მშვიდობიანი მოსახლეობა ბუჩაში, ირპენსა და გოსტომელში. Ახლა კი ის მოპარულ ნივთებს ერთ-ერთ საფოსტო ოფისიდან საკუთარ ოჯახს უგზავნის. Ასეთი ათასობით ჯარისკაცია, ჩვენ ყველა მკვლელს ვიპოვით. Belarusis gavlit Ukrainidan Rusetshi gagzavnil amanateb shoris aris teknika. Mankanebis natsilebi da sva zvirat ghirebuli nivtebi.
geolocațiebit sacutar tehnica sunt plobele ma marti u admiadnes, nacili Belarusși, nacili ki Rusecia. Ucraineșii moparuli newtabis umravlesoba ucue atvertulia online magaziebis webguardebzec. Gamoțema meduza țărsrom kalak Mozilladan amanatebi gaigzavna Rusetis kalak Rubtskovșit. Ucrainii susaptrobis samsahuri arțelebs audio chanatarebs, sadas morodiorobis paktebzea saubari. Mă ojachebi da nagatse bimovi pare. Romeli Rusi armoi pare psikrames. Beurit ansats melia, ertherti botasia kalis, odsta 18 izoma zalian magaria. Albat bevri iqo, vinc kurdovda. Ki chantebit gaakt niutebi, sul sportulit ansats melebi aqt, sportuli maisurebits beuria. Tsamoiget, Andrei, maisurebi qovltvis saqiroa, nakhe rogor tskhovreben da rogor vtskhovrobt chven. Itsi rogor iavejia aqt, tu gvekneba sashualeba metsminda. Sportulit ansats meli meti ara, kostyumebi tsamoige. Ara, agaraferia, qualaferi moipares. Ucrainului medii snobit moparuli niutebi aghmoaçinez daghupul rus samkhedroebtanats. Ase iqo rusi maghalchinosnis shemtkhovashits, rodesats tan konda samkaulebi puli, mobiluri telefoni da sva niutebi. Ocupantebi jer klaven adamianebs, shemdeg ki mats sakhlebs dartsvaven. Ase iqo Buchaši, Bordiankasa da Irpenši, sadats binebidan khaličebits ki gaitanes. Gakurdes maghaziebi da shemdeg ganadgures. Gadzarsves avtomobilebi da adgilze datoves rusuli simboloebi. Es kadrebi Ukrainaši kurieris kameram gadaiqo. Rustavi 2-is arkivši inakheba rusuli jaris danashauli Agvistos omis drosats. Mašin okupantebi klavdnen mšvidobian mokalakheebs, zartsvavden sacxovrebel sakhlebs, iparavdnen qvelapers, mat shoris changlebsa da unitazebs. Что это за вилка? Иди сюда, хорошо? А вилка откуда? Didi șudeul imzadaris prezidenti Putini pasus gebași miscesta uzrunul cos Ucraina și Rusetii strategiului marți. Este textul și ertebul ștatebi saham țipom divan madrestui terzegamu acvârna. Manam de media și țina stargaur cel de britanti sagare o sakmeta ministri situa sa ați listra si ați hadepsrom Rusetan urtiertoba dasrule bulia. Da sa lăti miuhta romase Europi susaptrobi sakit zea halimit goma știrdeba natom strapatunda și era gos Ucraina de da pic de sua Europului saham țipobism harda cereze. Sua cvârnepsi chi alianții sarat Sauri cu agnabi Sakartvelo, Moldova, Pineti, Dashvedeti, Igulis, Hmeba. Sakartvelo dghes ramdeger miakhsenes Brusselshi NATO sagareo sakmeta ministerialze, sadats generalur mamdivanma ghiat ganatsxada rom Sakartvelos tavdatsvis unarianobis gadzlierebashi daekhmareba. Jens Stoltenbergma akhsena iunishi dagegmili aliansis Madridis samitit, sadats rusetian momdinare saptxis gatvalisnebit shesazloa Sakartvelos NATO-san urtiertobis akhal etapze gadasvla ganikhilon. Brusselshi kidev ertkhel ganatsxadas rom soplio Ukrainashi khangzlivi konfliktistvis unda moemzatos. Brusselsh rtavt pirdapir etershi Tamar Nutsubidze moguqeba rogor das Sultanatos ordriani ministeriali da ra ahali ganchadebi gaketa dghis bolos. Ახალი გამოწვევიდან, ახალი რეალობიდან გამომდინარე, ნატოს 27 ქვეყნის მთავარმა დიპლომატმა გადაწყვიტა, რომ სტრატეგიული კონცეფცია იქნება წარდგენილი ნატოს სამიტზე მადრიდში. Გარდა ამისა, საგარეო საქმეთა მინისტრებმა გადაწყვიტეს, რომ ალიანსის წევრმა ქვეყნებმა უკრაინას მეტი სამხედრო დახმარება უნდა გაუგზავნონ. My agenda is very simple. Ჩემი დღის წესრიგი მარტივია, იქ მხოლოდ სამი პუნქტია, ეს არის იარაღი, იარაღი და იარაღი. Ucrainis sagareo sakmeta ministri darcmunebulia rom Rusetis dasamartsxeblad akhla ertaderti gza Ukrainistvis samkhedro sheiaragebis mitsodeba. Kievidan Brusselshi chasulma diplomatma partnyorebs kidev ertkhel sheakhsena rom Ukraina sakutartan ertad Evropis usaptkhoebasats itsavs. Imistvis rom moigo omi upirveles qovlisa saqiroa iaraghi, sakme zalian martivada. Euroatlantikuri usaptkhoeba ganuqopelia da Ukrainashi Rusetis vertprenebis tankebisa da personalis tsinaagdeg brzolit, chven aramkholod Ukrainas vitsavt, aramed NATO-s tsevrebis, mokavshireebis usaptkhoebasats. Shetankhmeba samartliani shetankhmeba, romelsats Ukraina ktavazobt, aris martivi. Tkven gvaqdit chven qvelapers, rats gvchirdeba da chven vibrzolebt, rogorc chveni usaptkhoebistvis, aseve tkveni usaptkhoebistvisats. Ise Putin s-a recneba șansi, datestos, cerdilul atlanticului șetahbebis, mehute muhri.
Ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი უკრაინას არწმუნებს, რომ ნატო რუსეთის აგრესიის პირისპირ მარტო არ დატოვებს. გენერალურმა მდივანმა დღეს დაადასტურა, რომ მოკავშირეები თანახმარიან უკრაინას დამატებითი სამხედრო დახმარება აღმოუჩინონ. იმისათვის, რომ საომარი მოქმედებები ქვეყნის საზღვრებს არ გასცდეს, უკრაინის გაძლიერებასთან ერთად ნატო გეგმავს არაწევრ პარტნიორებთან არსებითი პაკეტის ფორმატში ურთიერთობების გაფართოვებასაც. Მოკავშირეებმა უფრო მეტი უნდა გააკეთონ და მათ მზაობა აქვთ ამ მიმართულებით. Მათ სამხედრო აღჭურვილობა უნდა მიეწოდონ უკრაინას და შესაბამისად ისინი აანალიზებენ, რომ ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია და გადაუდებელია. Მყისიერად უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. Მოკავშირეები ნამდვილად მზად არიან, რომ უფრო მეტი გააკეთონ სამხედრო მხარდაჭერის მიმართულებით. Მოკავშირეები ასევე შეთანხმდნენ, რომ ჩვენ სხვა პარტნიორებსაც უნდა დავეხმაროთ. თავიანთი მედეგობა გააძლიერონ და შესაბამისად მიეცეთ საშუალება. თავი დაიცვან, მათ შორისაა საქართველო და ბოსნია-ჰერცეგოვინა. ნატო საომარ მოქმედებებში არ ჩაერთვება, თუმცა ალიანს პარტნიორებთან ერთად შეუძლია ბერკეტების გამოყენება რუსეთის აგრესიული რეჟიმის შესაჩერებლად. ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის წევრები უკრაინისთვის სამხედრო შეიარაღების მიწოდებისა და რუსეთისთვის დაწესებული სანქციების გამკაცრებაზე ამახვილებენ ყურადღებას. Ზელენსკის აქვს ბევრი მხარდაჭერა, თუმცა მას ნამდვილად სჭირდება მეტი იარაღი. Სიტყვები კარგია, მაგრამ მნიშვნელოვანია პრაქტიკული საკითხები. Მეტი რესურსი, მეტი სამხედრო შესაძლებლობა რუსეთის აგრესიისთვის წინააღმდეგობის გასაწევად. საერთაშორისო საზოგადოებიდან რუსეთის მეტი იზოლაცია, მეტი სანქციები, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. Უკრაინაში პუტინის მიმდინარე აგრესიის წინაშე დიდი შვიდეული და ნატო აძლიერებენ ძალისხმევას სანქციებსა და შეიარაღებაზე. გაერთიანებული სამეფო რუსული ენერგორესურსების სრულ იმპორტს კრძალავს. Ჩვენ სანქციებს ვუწესებთ მეტ ბანკს და ვაძლიერებთ ჩვენი შეიარაღების მიწოდებას უკრაინისთვის. დღეს ჩვენს შეხვედრას შემოერთდნენ ჩვენი პარტნიორები უკრაინიდან, საქართველოდან, ფინეთიდან, შვედეთიდან. ნატოს წევრი სახელმწიფოების საგარეო უწყებების ხელმძღვანელებთან ერთად მინისტერიალში ალიანსის არაწევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებიც მონაწილეობდნენ. მათ შორის საქართველოდან ილია დარჩიაშვილი. საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელს ალიანსის წევრებმა დღეს უთხრეს, რომ რუსული საფრთხეების გასანეიტრალებლად ნატო საქართველოს მჭიდრო კავშირი მომავალში ჩენარჩუნდება. მნიშვნელოვანია გვქონდეს მჭიდრო კონტაქტები საქართველოსთან და ახალ საგარეო საქმეთა მინისტრთან. ეს აჩვენებს საქართველოსა და ნატოს პარტნიორობის სიძლიერეს და მნიშვნელობას. ჩვენ განვიხილავთ, თუ როგორ შეგვიძლია უფრო მეტად გავაძლიეროთ როგორც პოლიტიკური, ასევე პრაქტიკული თანამშრომლობა და პარტნიორობა საქართველოსთან. სტრატეგიული კონცეფციის საკითხი მადრიდის სამიტზე იქნება დღის წესრიგში და იმედი მაქვს, რომ მოკავშირეები შეთანხმდებიან, რომ ნატოს კარი ღია უნდა დარჩეს. ჩვენ პარტნიორებთან, მათ შორის საქართველოსთან, გვჭირდება მჭიდრო თანამშრომლობა მდგრადობის გასაძლიერებლად, რადგან ევროპაში ყველა ქვეყანას აქვს უფლება იცხოვროს მშვიდად საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში, თითოეული ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის სრული პატივისცემით. ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი მადრიდში ივნისის ბოლოს სამიტისთვის ემზადება. 2022 წლის ზაფხულის სამიტზე ალიანსის წევრი ქვეყნები სტრატეგიულ კონცეფციას შეიმუშავებენ. ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს სხდომა საქართველოს საგარეო საქმეთა ახალმა მინისტრმაც მიმართა და სანამ ეს სხდომა დაიწყებოდა დახურულ კარს მიღმა, მას ჰქონდა კომუნიკაცია უკრაინელ კოლეგასთან. გარდა ამისა, ახალ მინისტრს ჰქონდა პირისპირ შეხვედრები კოლეგებთან თურქეთიდან და ნიდერლანდებთან და მხარეების საუბრის ძირითადი თემა იყო ორმხრივი ურთიერთობები, ასევე საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა და გარდა ამისა ევროპული პერსპექტივა. მონაწილეობა მინისტერიალში ცალსახა ხაზგასმა იმის, რომ საქართველო არის ღირსეული და ღირებული პარტნიორი ნატოს წევრი ქვეყნებისთვის ერთის მხრივ, ხოლო მეორეს მხრივ ეს ასახავს იმ პროგრესს, რომელსაც საქართველო თანმიმდევრულად მიყვება ალიანსში ინტეგრაციის გზაზე. საქართველოს ტრადიციულად რეგიონალური უსაფრთხოების კონტექსტში ყოველთვის ჰქონდა, აქვს და ექნება ძალიან მნიშვნელოვანი როლი. ჩემს მიერ გამართული შეხვედრების ფარგლებში კოლეგა მინისტრებთან ერთად ქონდა შესაძლებლობა მეცნობებიდან მათთვის საქართველოს ევროპული ინტეგრაციის ახალი დღის წესრიგი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მომავალი ევროპული ინტეგრაციის გზაზე. ალიანსის საგარეო საქმეთა მინისტერიალი დასრულებულია და ახლა იწყება მუშაობა უკვე ნატოს მომდევნო სამიტისთვის, რომელიც ჩატარდება ივნისში მადრიდში. მადლობა, ეს იყო თამარ ნუცუბიძე ბრიუსელიდან.
Brusselidan gadavinatsvos New Yorkshi, sadats Rusetma kidev erti saarteshorso tribuna dakarga. Erti saatis cin Rusets garos adamianis uplebata sabchos tseuroba sheucheres. Rezolutsias khma garos 93-ma tseurma sakhmtsipo missa, mat choris aris sakartvelots. Tsinaamdeq iqo 24-48-ma kveqanam ki tavi sheikava. Garos gadatsqotelebis mtavari mizezi Ukrainashi adamianis uplebebis ukheshi darqveva da Rusetis mier Buchashi moqobili sasaklao gaxta. Garos tsevri 193-is sakhmtsipodan rezolutsiis miqebistvis ori mesamedis tanxmoba iqo saqiro. Kairoshi mibdinare Kenchisqlis protseduras tvals adevnebda chveni biuro shertebul shtatebshi David Nikuradzes vtavt pirdapir etershi. Kairos Generaluri Asambleis sagangebo sesiam dges mkhari dauchira shertebuli shtatebis initsiativas sheuchirdes Rusets tsevroba da khmis upleba Kairos adamianis uplebata 47 tsevrian sabchoshi romlis tsarmomadgenlebsats Generaluri Asambleia 3 tsilis vladit irchevs. Kenchisqlase gamotanil rezolutsias mkhari 93-ma kveqanam dauchira tsinaagdegi 24 iqo gadatsqotilebis dasamtkitseblat khmata umravlesobis 2/3 iqo saqiro sxdomis dasatsqishive mimarta Generalur Asambleias Ukrainis delegatsiis ხმძღვანელმა და სთხოვა საერთაშორისო თანამეგობრობას რეზოლუციისთვის მხარი დაეჭირა. As the Russia's presence today, Rusetis Federatsiis ushishroebis sabchoshi qopna nebas rtavs Moskovs qovelgjurad gaartselos tqvilebi. Chven akhla unikalur situatsiashi vimqopebit rom suverenuli sakhmtsipos territoriaze adamianis uplebata sabchos tsevri kveqana akhortselebs sashinel danashaulebs. Adamianis uplebata darqveba ki utoldeba omis danashaulus. Rusul armiam atasobit adamiani mokla gaupativra da gadzartsva Bucha. Zneli tsarmosadgenia rom amis shemdeg khmis misemis upleba aks Rusetis Federatsiias. Movuzodebt Rusets rotsa mas sheucherdeba khmis misema da Rusetis asambleis gadatsqotilebebis shesrulebas. Tu Rusetis tavs gairitsxavs, es misi archevani ikneba da damnashave sva ar ikneba. Vilagze arasdaqera nishnavs sasqletze khelis gamokras. Es nishnavs tsitel tsertqs am ekranze, isetive tsiteli rogoris iqo udanashavlo dakhotsili adamianebis sisxli. Am tsiteli tsertilebis gamosakhuleba ki darcheba tkventan iseve rogoris mekhserebidan aramoishleba. Amiton es unda gakhsovde. Shertebul shtatebs tavidanve khonda imedi rom Gairos Generaluri Asambleia mis initsiativas mkhars dauchjerda. Rogorc gakhsovt martis dasatsqishi, rodesats rusebis mier dablokili Ukrainastan dakavshirebuli rezolutsia Gen Asambleiaze gadmovida, mas 141 kveqnis mkhardaqera khonda. Daakhlobit asetive shedegi iqo humanitaruli sakhis rezolutsiis damtkitsebis drosats. 2006 tsels miqebuli tsesit asambleias aks upleba mosileba sheuchero statusi tsers tu is sistematiura darqvs adamianis uplebebs. In favor, 93, against, 24, abstentions, 58. Draft resolution, A/ES-11/L4, is adopted. Kenchis qlis daqebamde Qazakhetma tkva rom rezolutsias mkhars ver dauchjerda. Diplomatma tkva rom am rezolutsiis miqeba molaparakebis protsess ver daekhmareboda da moitkhova adamianis uplebata darqvebis gamozieba. Venezuelam rezolutsias adamianis uplebata politizeba utsoda. Aseve misi miqebis tsinaagdegi iqnen Siria, Irani da Chrdiloet Korea. Rasats akhla chven vkhedavt aris sheertebuli shtatebis mkhridan dominantobis mopovebis mtsteloba da adamianis uplebata sabchos kolonizatsia. Sabchos ogierti tsevri ki mzada amas daemorchios. Chveni prioriteti qolotvis iqo konstruktsiuli dialogis gadzlieleba da gadatsqotilebebis miqebashi qvela dainteresebuli mkharis chartva. Chven vitsavt da mkhars vuchert adamianis uplebebs. Chven mimart dausabutebeli vraldebebi ki ziritadat qalbi informatsias epuzgeba. Mogitsodebt rom araqvet dasavletis kveqnebs da mistet tkma mat tsinaavdeg rom ar daingres usaptkhoe Kairos adamianis uplebata sabchoshi Rusetistvis tsevrobis shecherebas saqiro mas shemdeg gakhta rats saertashorisho tanamegobroban Buchasa da Ukrainis sva khalakebshi Rusetis sisastike da mshvidobiani mokhalakhebis masobrevi mkvlelobebi ixila. Kveqana romelits samkhedro danashaulebs chadis da aset sisastikeebs mimartavs dasavletis delegatsiebis tkmit adamianis uplebata damchol strukturashi ar unda iqos. Es aris Kairos arsebobis istoriashi pirveli shemtkhova, rodesats adamianis uplebata sabchoshi tsevrobas kargavs ushishroebis sabchos mudmi ვიცევრი ქვეყანა. Მადლობა, ეს იყო დავით ნიკურაძე, რომელიც გაეროს გადაწყვეტილების შესახებ შეერთებული შტატებიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Bauștă e chimie romelic, mami sprizane, bidahocil ucrainel baușep, sarim șef su Washington ma sancțiile bultasie și ceasul saubaria Vladimir Putinis upros Kalishul Maria Voronsovase. Sancțiile bultasie și disgordita agmoșta Putinis kide verti Kalishuli Katerina Tihonovac. Matigoarebi partoțaristui snobilim holot ahlagahta oriu madgans, șertevul maștate macuela activi gaukina. Romelic mat, sasgrobs garete actuta bandepuli. Șafsia și uahos mamol și șezleba agmoșta srusatis prezidentis megobari Kalialina Kabaeva, romelic ტრუპებთან ერთად სავარაუდო შვეიცარიაში ცხოვრობს. გავლენიანი მედია გამოცემები დარწმუნებულები არიან, რომ ტრუპები ოლიმპიურ ჩემპიონს პუტინისგან ჰყავს. გაუშვითის თავის ფიურერთან, სწორედ ამ მოთხოვნით გროვდება შვეიცარიაში კაბაევას გაძევების ხელმოწერები. პუტინის შვილების შავსიაში შეყვანას დღეს პრესპიკერი პესკოვი გამოეხმაურა, რომელიც ოჯახთან ერთად ასევე სანქცირებულია. Ეს 36 წლის მარია ვორონცოვაა, ვლადიმერ პუტინის უფროსი ქალიშვილი, პროფესიით ბავშვთა ენდოკრინოლოგია და სანქტ-პეტერბურგის მახლობლად სამედიცინო ცენტრს ხელმძღვანელობს. უკრაინელი ბავშვების მკვლელობები არ შეუმჩნევია, თუმცა თავად ვორონცოვა შეამჩნია ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტმა. ვაშინგტონმა მას ყველა აქტივი გაუყინა. შეერთებულმა შტატებმა სანქციები დაუწესა პრეზიდენტ პუტინის და რუსი ოლიგარქების ოჯახის წევრებს. ჩვენ ვნახეთ მცდელობები, რომ აქტივები შულების ანგარიშ და რესურსებში დაემალათ. შეერთებულმა შტატებმა სანქციები დაუწესა ვლადიმერ პუტინის მეორე ქალიშვილსაც. კატერინა ტიხონოვა ამჟამად ერთ-ერთ ტექნოლოგიურ კომპანიას ხელმძღვანელობს და ძვირადღირებული კონტრაქტები აქვს გაფორმებული რუსეთის მთავრობასთან და უშუალოდ თავდაცვის სამინისტროსთან. პუტინის არც ერთი ქალიშვილი ოფიციალურად მამის გვარს არ ატარებს. ცდილობენ მათი საქმიანობა საჯარო არ გახდეს, თუმცა უკრაინაში შეჭრის შემდეგ მსოფლიო მედიაში მათ მიმართ ინტერესი გაორმაგდა. Საიდუმლო ცხოვრებას არჩევს ვლადიმერ პუტინის მეგობარი ქალი ალინა კაბაევაც. ცნობილი ტანმოვარჯიშე და ოლიმპიური ჩემპიონი უკვე წლებია შვეიცარიის მდიდრულ ლაგარაგზე არასრულწლოვან შვილებთან ერთად ცხოვრობს. ოფიციალურად არავინ ადასტურებს, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით ვლადიმერ პუტინს და ალინა კაბაევას ტყუპი შვილები ჰყავთ. კაბაევა ხელმძღვანელობს მედია ჰოლდინგს, რომელიც თითქმის სრულად მართავს რუსულ პროპაგანდას. სწორედ ამიტომ პუტინის პირადი პატიმარი ალექსეი ნავალნი კაბაევას მიმართ მკაცრი სანქციების დაწესებას მოითხოვს. Minda შეგახსენოთ, რომ ნაციონალური მედია ჯგუფი ეს ციტრუის აპარატი უდაოდ ეკუთვნის პირადად პუტინს და მას ოფიციალურად ხელმძღვანელობს პუტინის მედია ალინა კაბაევა. Თავად ვლადიმერ პუტინი ოჯახის წევრებზე ღიად არასდროს საუბრობს. ერთ-ერთ პრესკონფერენციაზე რუსეთის პრეზიდენტმა თქვა, რომ მის ქალიშვილებს არანაირი ბიზნესი არ აქვთ. ისინი არ არიან ჩართულნი არანაირ ბიზნეს საქმიანობაში და არ არიან ჩართულნი პოლიტიკაში. ისინი დამოუკიდებლად ცდილობენ თავიანთი გზის გაკვლევას. რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრამ პრესის ფურცლებზე აქტუალური გახადა სერგეი ლავროვის დაფარული ცხოვრებაც. დასავლეთმა რუსეთის პირველ დიპლომატ სანქციები დაუწესა. ასევე გაიყინა მისი არაოფიციალური მეუღლის და გერის კუთვნილი აქტივები დიდ ბრიტანეთში. შეერთებული შტატები კი პირობას დებს, რომ რუსეთის ელიტამ მკაცრ სანქციებს ვერ დაემალება. გამოვიძიებთ, დავაპატიმრებთ და სასამართლოს გადავცემთ იმ პირებს, ვისი დანაშაულებრივი ქმედებებიც რუსეთს აძლევს საშუალებას უკრაინაში უსამართლო ომი აწარმოოს. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად დიდ მანძილზე გაცურავთ თქვენი იახტით, ან დამალავთ აქტივებს. სანქციების ქვეშ მოყო პუტინის პრესპიკერი დიმიტრი პესკოვი და მისი ქალიშვილი ელიზავეტა. პესკოვის ოჯახის ზუსტი ქონება უცნობია, თუმცა როგორც გარდიანი წერს, ის მრავალ მილიონიან კაპიტალს ფლობს. ჩემთვის ეს სრულიად უსამართლო და უსაფუძვლოა. მე ნამდვილად გამიკვირდა, რადგან უცნაურია სანქციების შემოღება იმ ადამიანზე, რომელიც 24 წლისაა და არაფერი აქვს საერთო ამ სიტუაციასთან. დასავლეთის ქვეყნებში გრძელდება რუსი ოლიგარქებისთვის ქონების ჩამორთმევა. მხოლოდ ნიდერლანდებში დაყადაღდა 14 სუპერიახტა. საერთო ჯამში კი ომის დაწყებიდან დღემდე კრემლთან დაახლოებულმა ოლიგარქებმა 2 მილიარდი დოლარის ღირებულების იახტები დაკარგეს. აზოვს ყოფნის სიმამაცე წინ აღუდგეს მოწინააღმდეგეს. თქვენ თუ გეყოფათ სიმამაცე, მოხვიდეთ სიკვდილის პირას მყოფ მარიოპოლის მაცხოვრებლებთან. ეს თქვენი ხალხიცაა. ასე მიმართა საბერძნეთის პარლამენტ ზელენსკის შემდეგ განადგურებული უკრაინული ქალაქის ბერძენმა დამცველმა. მარიოპოლში, სადაც ამდრომდე ვერ შედის წითელი ჯვარი უკრაინული მხარის მონაცემებით, 5000-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქეა მოკლული. მათ შორისაა 210 ბავშვი. Zogadat că frunzele vitareba am drăguit cu sasetia rusetis jarmantliana dat au Kievis da Chernigovis olkebi Amerikis da zorus cnobit Ukrainis chidilo agmosaulti dan gaqvanelia taktikuri jgupebis 40 batalioni rats da akhlobit 40000 samkhedroa amjamad isini shevsebas igeben da akhal amotsanebze mushaoben Belarusis da Rusetis territoriebze akhali amotsana ki Donbasia Ukrainis khelisuflebam dges kidev ertkhel mouzoda Donetskis da Luganskis olkebis matskhovrebles da uqomneblu datavon sakhlebi
Rahteba omis ormuzdames amedres prontis hazeli kalilishuli da Nicolas Lejevar Chebian soplius, holazet schelzertelshi, rai bombeba sadaris gangashi signali da rahteba da trizgan malobashi, lika halilishuli kievitan moguba. Tiah Kievshi da hlobit ucit in gamut schadta sahairo gangashi chairto da se sabamisat saraketo ierishis molodin shiahla ucrainis de da kalaki Kievis garda ucrainis ramdenime dit kalakshi smis gangashi signali da sahairo tavdas khmis sapthi aris gamut schadabuli se sabamisat mosakhleobas mouzodeben rom darchne tavshe saprepshi rats chekhoba ucrainis mashtabit mtel territoris mashtabit ganvitarebul dghis ganmolobashi ganvitarebul movlenebs Era ertel da bomba ise u khalaki Kharkovi okupantabis mkhridan aseve sakmaod rtuli vitareba zalya rtuli vitareba rcheba khalak Mariupolshi sadats ukraineli samkhedroebi okupantabis tsinaagmdeg brzolas mains ganagrzoben Movlenata epicentri ghamis ganmolobashi Luganskis olki iqo. Okupantebma Severodonetskshi saavadmqopoda ramdenime satsxorobeli korpusi dabombes. Ukrainis tavdatsvis saministros informatsiit mtris 9 sheteva moigeries. Ganadgurebulia 6 tanki, 5 bronirebuli avtomobili da 4 saartillerio sistema. Ne vidbuvaetsa tam teri vera tsarmoebs shetevit operatsias ver miitsevs tsin. Soreda amitom is tsdilobs ierishi mshvidobian mosakhleobaze miitanos. Ganadgurebulia araerti korpusi tu kerdzo sakhli. Ამდენიმე კორპუსში ჭურვები არაფეთქდა მუშაოთ მათ გაუნებელ ყოფაზე. Მძიმე ვითარებაა მარიუპოლში, რუსეთის მიერ აფეთქებული შენობების ნანგრევებში ათეულობით ადამიანი რჩება. მათი გადარჩენა ქალაქში მიმდინარე ინტენსიური შეტაკებების გამო ვერ ხერხდება. აზოვის ბატალიონის მეთაურის მოადგილე უკრაინულ არხთან ინტერვიუში ამბობს, რომ ქალაქს უტევს ავიაცია, საზღვაო და სახმელეთო არტილერია. ოკუპანტები იყენებენ ფოსფორის ბომბებს. Mariupolში ნანგრევების ქვეშ ჯერ კიდევ აცოცხალი ხალხი, მათ არ აქვთ საკვები, წყალი, შუქი, მობილური კომუნიკაცია. Საჭიროა სპეციალური აღჭურვილობა მათ ამოსაყვანად. Ჩვენ გჭირდება დახმარება, რათა გადავარჩინოთ ისინი, ვისი გადარჩენაც ჯერ კიდევ შესაძლებელია. Mariupolში გენოციდი და ჰუმანიტარული კატასტროფაა. Mariupolში არსებული მძიმე ვითარება გახდა წითელი ჯვრის მიერ სამაშველო ოპერაციის შეჩერების მიზეზი. საერთაშორისო კომიტეტის უკრაინის ოფისის დირექტორი იმ მძიმე პირობებზე საუბრობს, რომელიც მის გუნდს შეექმნა. We had to pass checkpoints. Ჩვენ მუშაობთ ცეცხლის შეწყვეტაზე. Ფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ ამ ხალხს მიეცეს ჯოჯოხეთიდან გამოსვლის საშუალება, რადგან იქ მართლაც აპოკალიფსური სიტუაციაა. Დაღუპულთა რიცხვი იზრდება ბუჩაში. ქალაქის მერიის ინფორმაციით აღმოაჩინეს კიდევ 3 საერთო საფლავი და ათეულობით ცხედარი. მიმდინარეობს ექსპერტიზა და იდენტიფიცირება. სპეციალისტების განცხადებით, ცხედრების 90%-ს აქვს ცეცხლსასროლი ჭრილობები. Titkmis analogiuri suratia Gostomelshi, akertert parekhshi 11 samokhalako piris xedari aghmoachines. Balistikuri ekspertizis mikhedvit mas snayperuli shashkhani tesroles. Dghes khalakshi ertkviriani komendantis saatia mokmeddeba. Mizani okupantebis mier danaghmuli territoriis gatsmenda. Ოკუპანტების ძირითადი ძალისხმევა მიმართულია უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში შეტევითი ოპერაციის მოსამზადებლად. Მიზანი დონეცკისა და ლუგანსკის სრული კონტროლია. ტერი ასევე აგრძელებს ხარკოვის ბლოკირებას და ოლქის დაბომბვას. გრძელდება ოკუპანტების ძალადობრივი ქმედებები დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ. ხალხს იძულებით ასახლებენ დროებით ოკუპირებულ დონეცკის ოლქში. Am ქმედებებზე ლაპარაკობს გერმანული შპიგელი. Გამოცემამ რუსი სამხედროების რადიო შეტყობინებები მოიპოვა, რომლებიც სავარაუდოდ აღიარებდნენ, რომ ბუჩაში მშვიდობიანი მოქალაქეები მოკლეს. Ერთ-ერთ ფაილში ჯარისკაცი ველოსიპედისტის დახვრეტაზე საუბრობს. Სწორედ რუსი ჯარისკაცების ეგრეთ წოდებულ მშვიდობას გაურბიან დონეცკში. ეს მოქალაქეები უკრაინის დასავლეთ ნაწილში გასვლას დილიდან ცდილობენ. Mariupolში კი მოსახლეობა ძალით შეკრიბეს ერთადერთი ჰუმანიტარული დერეფნით სარგებლობის მიზნით. Ამ შემთხვევაშიც იძულებითი დერეფანი რუსეთის მიმართულებით გაიხსნა. ინფორმაციას უკრაინის გენშტაბი ორცელებს. Კადრებს კი პროპაგანდისტული რუსული არხი რაშათუტეი. Ratom ვერ გამოაცხადა უკრაინის ხელისუფლებამ წინასწარ, რომ რუსეთი უკრაინაში 24 თებერვალს შეიჭრებოდა. Პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მრჩეველმა და კიევის მთავარმა სპიკერმა ალექსეი არესტოვიჩმა საომარი მოქმედების დაწყებას და სამხედრო სტრატეგიაზე განმარტებები გააკეთა. უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩეველმა ამ საკითხზე ერთ-ერთ უკრაინულ ტელეარხთან ინტერვიუში ისაუბრა.
Arșegvedzlo, imi stmar om ruseti, guite osrocau cu vice odit zusti dro, mezgamo i codel tolvile bismas obriu gada adgilebas, matinak adičake tau da huelaxas, șeudzle beligah te boda șei iarare bulidzale bis gada adgileba, gzebi i kneboda paralize buli. Esi kneboda helsak reli situația ruseti stui sa se tuitare bași, ciun saura udot om smale veți au agebdit, sta dau kar gaudit marțhena sana piros srulat. Da i treboda modra oba marginidan marțhena sana piros kenda ormut stati hidi chai kete boda. Ერთადერთი გამოსავალი იქნებოდა ტანკებით საკუთარი მოსახლეობის გადათელვა, რათა გადაგველა ხახიდები. Რა გადაწყვეტილება უნდა მიგვეღო ასეთ დროს? ყველა სცენარში, რომელსაც განვიხილავდით, ბრძოლას ვაგებდით, თუ კი გამოვაცხადებდით, რომ რუსეთთან ომი იწყებოდა. Ჩვენ ან დუმილი უნდა შეგვენარჩუნებინა, ან დაგვეტოვებინა პარალიზებული ქვეყანა. Წინასწარი გათვლებით, ასეთ ვითარებაში ერთდროულად 12 მილიონამდე ტოლვილი შეიძლება ყოფილიყო. Დაიწყებოდა მასობრივი პანიკა, ჯერ კიდევ იმ დროს, როცა არ იყო საომარი მდგომარეობა. Იქნებოდა პოლიტიკური სპეკულაციები. Ჩვენ არჩევანი გქონდათ სუცსა და უარეს შორის. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც შეერთებულ შტატებში იქნა მიღებული 91 წლის შემდეგ, სენატმა მეორე მსოფლიო ომის დროინდელი პროგრამა ლენდ-ლიზი აღადგინა, რომელიც პრეზიდენტს უფლებას აძლევს ბიუროკრატიული დაბრკოლებების გარეშე მიაწოდოს შეიარაღება უკრაინას. საკანონმდებლო აქტი, რომელმაც მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტური გერმანიის დამარცხება დააჩქარა, თეთრ სახლს საშუალებას მისცემს, რომ უმოკლეს ვადაში მოამარაგოს კიევი საჭირო საბრძოლო მასალით, მათ შორის ლეტალური იარაღით. ლენდ-ლიზის დოკუმენტს ახლა მხოლოდ ზედა პალატის თანხმობა და პრეზიდენტის ხელმოწერა სჭირდება. British people and their Grecian allies need ships. Ბრიტანელ ხალხს და მათ მოკავშირეებს სჭირდებათ გემები და ამერიკისგან ისინი მიიღებენ გემებს. მათ სჭირდებათ თვითფრინავები და ისინი ამერიკისგან მიიღებენ თვითფრინავებს. დიახ, ამერიკისგან მათ სჭირდებათ საკვები და მიიღებენ საკვებს. Მათ სჭირდება ტანკები, იარაღი, აღჭურვილობა და ყველა სხვა სახის დახმარება. Და ამერიკისგან ისინი მიიღებენ ტანკებს, იარაღს, აღჭურვილობას და სხვა ყველა საჭირო დახმარებას. 1941 წელს პრეზიდენტ ფრანკლინ რუზველტის ამ სიტყვამ და შესაბამისმა გადაწყვეტილებამ მეორე მსოფლიო ომის ბედი მნიშვნელოვნად განსაზღვრა. პრეზიდენტის სიტყვა ეხებოდა ლენდ-ლიზის პროგრამის დაწყებას, რაც თავისთავში ბრიტანეთისთვის, საბჭოთა კავშირისთვის და სხვა მოკავშირეებისთვის გამარტივებული წესით, დიდი ოდენობით სამხედრო და ჰუმანიტარული დახმარების გაგზავნას გულისხმობდა. Პირობა იყო ასეთი. Მოკავშირეები მიღებულ ტექნიკას, რომელიც ომს გადაურჩებოდა, გამარჯვების შემდეგ უკან დააბრუნებდნენ. Მანამდე კი მას სრულიად უსასყიდლოდ დაუყოვნებლივ მიიღებდნენ. Ამ ისტორიული მოვლენიდან 91 წლის შემდეგ ამერიკაში ლენდ-ლიზის პროგრამაზე კიდევ ერთხელ დაიწყო მუშაობა. ამჯერად რუსული ფაშიზმის წინააღმდეგ. Უახლოეს დღეებში შესაძლოა შტატებმა რუსეთის აგრესიისგან დასაცავად უკრაინისთვის უფრო მეტი შეიარაღების მიწოდების პროგრამა დაიწყოს. Სწორედ ისეთივე პირობით, როგორც ეს მეორე მსოფლიო ომის დროს მოხდა. პრეზიდენტ ბაიდენს კი ექნება შესაძლებლობა თანამედროვე გამოწვევების საპასუხოდ პრეზიდენტ რუზველტის როლი შეასრულოს. Штатების სენატმა უკრაინის დემოკრატიის დასაცავად ლენდ-ლიზის პროექტს გუშინ მხარი ერთხმად დაუჭირა. Დოკუმენტს ზედა პალატაც დაამტკიცებს, ის ხელმოსაწერად უკვე პრეზიდენტს გადაეგზავნება. სენატის მხარდაჭერა უკრაინული მხარისთვის იმედის მომცემია. Მადლობელი ვართ ამერიკის შეერთებული შტატების სენატის უკრაინის დემოკრატიის დაცვის კანონის ლენდ-ლიზის აქტის მიღებისთვის. ეს მნიშვნელოვანი პირველი ნაბიჯია ლენდ-ლიზის პროგრამისკენ, იმისთვის რომ დაჩქარდეს სამხედრო აღჭურვილობის მიწოდება უკრაინისთვის. Მოუთმენლად ველით მის სწრაფ მიღებას პალატაში და ხელმოწერას ამერიკის პრეზიდენტის მიერ. Რაც შეიძლება მეტი იარაღის მიღება მოკავშირეებისგან. უკრაინის ყველა ხელისუფალი ყოველდღიურად იმეორებს, რომ ეს ახლა ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. Თავარი პრობლემა არის დრო, რადგან უკრაინის ქალაქებში მშვიდობიან მოსახლეობას ყოველდღე ესურიან. ამერიკისგან და სხვა პარტნიორებისგან თავდაცვით იარაღს და აღჭურვილობას უკრაინა გარკვეული რაოდენობით ომის დაწყების დღიდან იღებს. თუმცა ეს რაოდენობის და იარაღის კატეგორიების შეზღუდვასთან ერთად დროში განსაზღვრულ ბიუროკრატიულ ბარიერებსაც მოიცავს. ლენდ-ლიზის პროგრამამ პირველ რიგში სწორედ ეს ბარიერები უნდა გააქროს.
Ცნობდეთ კარგად, დავით არხან მაურავი და ირმა ინაშვილი, პატრიოტთა სახელით მოქმედი პარტია საქართველოში, რომელიც უკრაინაში რუსეთის მიერ მოწყობილი სასაკლაო ფონზე მოსკოვს ეწვია. მისი სახელით საუბრობს საქართველოს ნეიტრალიტეტზე რუსეთის პოლიტიკური ელიტის კარზე მოსიარულე წყვილი, პარტია, რომელმაც ბოლო არჩევნებში ამომრჩეულთა ხმების პროცენტნახევარიც ვერ მიიღო. მათ ნაბიჯებს ისტორია შეაფასებს, თუმცა სახელის დარქმევა ახლავეა საჭირო. Mașii როდესაც რუსეთი უკრაინაში ყოველდღიურად ათობით მშვიდობიან მოქალაქეს კლავს საქართველოს ტერიტორიაზე, იტაცებს ადამიანებს, ახდენს ტერიტორიების ოკუპაციას, ქართული პრორუსული ალიანსი მოსკოვში პუტინის კარზე აკაკუნებს. Თუმცა შეხვედრის პატივს მას მხოლოდ შედარებით დაბალი რანგის რუსი ჩინოვნიკები ზდებენ. Საქართველოში ფაქტობრივად არ არსებობს პარტია, რომლისთვისაც პატრიოტთა ალიანსის რუსეთში ვოიაჟი მისაღებია. დღეს თბილისში ძირითადად მხოლოდ ერთი შეფასება ისმოდა: სამშობლოს ღალატი. Შეხვედრა მოსკოვში პატრიოტთა ალიანსის პატრიოტული მოტივებით ასე გამოიყურება. Უკრაინაში რუსული აგრესიის დროს თანამემამულეების რუსული ტურნეს შესახებ ინფორმაცია საქართველოში ამ ფოტომასალით გავრცელდა. Გაირკვა, რომ პატრიოტთა ალიანსის ლიდერი თანაპარტიელთან ერთად უკვე რამდენიმე დღეა მოსკოვში იმყოფება. Ევროპის ყველაზე დიდ ქვეყანაში ყველაზე სასტიკი ომის დროს ქართველების კრემლში სტუმრობის შესახებ ინფორმაცია რუსულმა მხარემ გაავრცელა. Მოსკოვურ შეხვედრებს ესწრებოდა ეგრეთ წოდებული რუსეთის ჯავახკური დიასპორის პრეზიდენტი აგასი არაბიანი, რომელიც ცხინვალის რეგიონისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობას მხარს უჭერს. ირმა ინაშვილი რუსეთის ფედერალური საბჭოს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესა და ამავე კომიტეტის წევრს 4 აპრილს შეხვდა. მათთან საერთო ფოტოც გადაიღო. კურიერსკი მოუყვა, რომ მოსკოვში ქვეყნის დასაცავად ჩავიდა. Პარტიის ლიდერს უკრაინაში არც ადამიანების სასტიკი ხოცვა უკვირს და იმასაც ამბობს, რომ მსგავსი მსხვერპლი ომის თამდევია. Უკრაინის ომზე თუ ისაუბრეთ და იმ სისასტიკეზე, რასაც ვთქვათ ოკუპანტების მხრიდან ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში თვალს ვადევნებთ, ბავშვების დახვრეტა, პატარა ბავშვების, ქალების დაწვა. Როდესაც არის ომი, უკვე ომს ახლავს ყოველგვარი სიმძიმე, დიალოგი და საუბარი არანაირად არ არის მოღალატეობა, ეს არის შენი სამშობლოს დაცვა. Იმისთვის, რომ ომი საქართველოშიც არ დაიწყოს გამოსავალს, ინაშვილი სამხედრო ნეიტრალიტეტში ხედავს და ამბობს, რომ პუტინის რეჟიმის წარმომადგენლებთან სალაპარაკოდ შესაბამისი დროა. არა მხოლოდ პარტიის, არამედ ხალხის სახელითაც. იხსენებს რუსეთში საფრანგეთის პრეზიდენტისა და გერმანიის კანცლერის ვიზიტებსაც და მიაჩნია, რომ მოსკოვში ჩასვლით არაფერი შავდება. ჩვენ ხედავთ აგრესიის განცხადებები ზელენსკის მთავრობის მხრიდან. Ეს განცხადებები მეტყველებს იმაზე, რომ პირდაპირ მცდელობა საქართველო ჩაითვლიონ ომში. საჭიროა ნეიტრალიტეტის პლატფორმის მხარდაჭერა, ჩვენ ეს მიგვაჩნია სწორად. Patriota Alianzis lideri არჩევნებიდან ხანძლივი პაუზის შემდეგ მედიასთან ბოლოს იმ ბრიფინგით გამოჩნდა, სადაც ქვეყნის ნეიტრალიტეტის სტატუსს ითხოვდა. Განცხადება მან უკრაინაში მიმდინარე ომის პარალელურად გააკეთა. Მანამდე კი ირმა ინაშვილი ლელოს ლიდერს ბადრი ჯაფარიძეს თბილისში ერთ-ერთ რესტორანში შეხვდა. უცნობია, რაზე ისაუბრეს ამ შეხვედრაზე ინაშვილმა და ჯაფარიძემ, თუმცა კადრები მაშინ კურიერმა ექსკლუზიურად გადაიღო. დღეს იქ ჩასვლა და მათთან შეხვედრების გამართვა, ეს არის ამ გენოციდის პოლიტიკის გამართლება. კერძოს შეხვედრებს რაც შეეხება, ჩვენ მათ შორის დერეფნებში ვხვდებით ისეთ ადამიანებს, რომლებიც ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია, მაგრამ დღეს არის კოლეგა და ნუ ვესალმები ასეთ ადამიანებს. მოსკოვში წასულების პოლიტიკური ნაბიჯები მიუღებელია მათი ყოფილი თანაპარტიელებისთვის. პარლამენტში შესული ევროპელი სოციალისტების წევრები აცხადებენ, რომ ინაშვილთან და თარხან მოურავთან სასაუბრო არც არაფერი აქვთ და არც ის ესმით, რა აქვთ მათ დამაგრეველი ომის დროს პუტინის რეჟიმის წარმომადგენლებთან სალაპარაკო. Როგორ შეიძლება საერთოდ ახლა ამ ეტაპზე მწარმოებთან ვაწარმოო რაიმე სახის ფიქრს? არა, ჩემთვის ეს არ არის მისაღები, აბსოლუტურად. Patriota Alianzi itqis akhla Zhirinovskis panashvidze var chasuli. Sanam shekhvedrebs Moskovshi martaven Tbilisshi Patriota Alianzis patriotizmze araerti versia ismis. Alianzis kmedebebi antisakhamtsipoebrivat da moghalateobrivat uke shepasta. Opozitsia atskhadebs ro Putintan akhla salaparako araferia da khelisuflebas am faktze shesebamisi reagirebisken mouzodebs. Polits dadiodnem to daetrevodnen asajobia seni aseni Moskovshi, magram იმ სიარულსა და ამ ჩასვლას შორის სხვაობა არის ძალიან დიდი. ყველას გვესმის, რომ ეს არის პოლიტიკური კონკურენცია, ბრძოლა ამომრჩევლისთვის, პრორუსი ამომრჩევლის ხმებისთვის. უმრავლესობა კი კატეგორიულად გმობს პატრიოტთა ალიანსის ვიზიტს მოსკოვში. მართველი პარტიის გენერალური მდივანი აცხადებს, რომ რუსეთთან მით უფრო ნეიტრალიტეტზე სასაუბრო არაფერია. რა ნეიტრალიტეტზეა საუბარი მაშინ, როდესაც მეგობარ ქვეყანაში ომი მიმდინარეობს, ადამიანები იხოცება, ქვეყანა ინგრევა, ქალაქები ნადგურდება, ასეთი ვიზიტები
ამდულად არ არის მისაღები და ჩემთვის პირადად კატეგორიულად მიიღები. ოპოზიციური სპექტრის ნაწილია დღეს ის ადამიანი, რომელიც საქართველოში აგვისტოს ომის შემდეგ პუტინთან ერთად იდგა პაკლონაიაგარაზე და დღეს აქეთ მოგვიწოდებს. დასაგმობია ისიც და დასაგმობია, რა თქმა უნდა, პატრიოტთა ალიანსის ლიდერების რუსეთში ვიზიტიც. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა პატრიოტთა ალიანსის წევრები მოსკოვში ჩადიან და ოკუპანტი ქვეყნის პოლიტიკოსებს ხვდებიან. ირმაინაშვილი საქართველოში დაბრუნებას ჯერ არ აპირებს, თუმცა კურიერს უთხრა, რომ შეხვედრები უკვე დაასრულა. Vidre Moscovshi chabzanebuli kartuli prorusuli partia rusebtan kelkutsobs opozitsiis sva natsili Kremlis samkhedro da katsobriobis tsinaamdeg mimartuli danashaulis rezolutsiis dagmobas sitkhovs. Ukrainis mkhardamjeri rezolutsiis proekti parlamentshi dges lelom da aregistrira. Tavari punkti Ukrainisa da sakartvelos tsinaamdeg gankhortsielebul agresias ekheba. Lelos initsiativas mkhards danarcheni opozitsiats uchers ganskhovit martveli partiisgan, romelis tvlis rom Ukrainas sakartvelos khma isedats aks qvela saertashorso platformaze. Lelos rezoluțiis proiecti parlamentului da registrerebuli, șemdeg etapi biuros xdomaze documentis inițireba opozițiuri partiis mtavari satkmeli Ukrainis teritoriaze Rusetis mier chadenili samkhedro danashaulis da uqonebriv gamodziebas ekheba proiectis mikhedvit saertashoriso tanamegobrobis zalis khmeva sakartvelots unda sheuertdes. Rogorc im kveqnis khelisuflebam romelsats aqs gamodstileba Rusetis mier chadenili danashaulis gamodziebastan dakavshire ჩვენ შევქმნათ აქტიური თანამშრომლობის ფორმატები უკრაინასთან იმისთვის, რომ გამოძიებული და დაშლილი იქნას რუსეთის დანაშაული უკრაინაში. ლელო ვერავინაირ რეზოლუციას ვერ მიიღებს. ლელოს მიერ წარდგენილი რეზოლუციის მხარდაჭერას მართველი პარტია არ აპირებს. პროექტის დასამტკიცებლად მხოლოდ ტექსტის ავტორების ხმები არ არის საკმარისი. ქართულმა ოცნებამ ოპონენტებს უთხრა, რომ ხელისუფლება უკვე არის მიერთებული საერთაშორისო პლატფორმებზე მომზადებულ ყველა რეზოლუციას და დეკლარაციას. საქართველო არის თანაავტორი 37 სხვა ქვეყანასთან ერთად იმ საშიურისა, რომელიც შეტანილია ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო დანაშაულთან დაკავშირებით, უკრაინას ჩადენილ დანაშაულზე რუსეთის ჯარების მიერ და რუსეთის სახელმწიფოს მიერ. რაც შეეხება ლელოს მსგავს ინიციატივებს, არც ერთ მსგავსი ინიციატივა საინტერესო არ არის, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ხმაური არაფრისთვის. მართველი პარტიისგან განსხვავებით ლელოს ინიციატივას მხარს უჭერენ სხვა ოპოზიციური პარტიები, რომლებიც ასევე საუბრობენ რეზოლუციის პროექტის მიღების მნიშვნელობაზე, თუმცა ნაწილი დარწმუნებულია, რომ დოკუმენტი განხილვის ეტაპზეც ვერ გადავა. გამომდინარე იმ მავნე პრაქტიკიდან, რომელიც ქართულის ცნებას აქვს, განსაკუთრებით საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში, არ მაქვს მოლოდინი, რომ ამ რეზოლუციას ელოდება განხილვაც კი საპარლამენტო სესიაზე. განაწინააღმდეგი ვარ, უბრალოდ რამდენი პარლამენტი წევრიც არის პარლამენტის დარბაზში, იმან ყოველდღურად რო რეზოლუციები შემოიტანონ, მე შეიძლება ყველას ვეთანხმებოდე შინაარსობრივად, მაგრამ მე მგონი ვალდებული არ ვარ ყველას აქტივისტი ვიყო. ჩვენ მხარს დავუჭერთ ამ წინადადებას, ვინაიდან საკითხი არის ყოველთ ფორმულირებული. დღეს რუსეთის ხელისუფლება, ეს არის სამხედრო დამნაშავეთა ხროვა. ოპოზიციის უმრავლესობის მხარდაჭერის მიუხედავად მართველი პარტია პოზიციის ცვლილებას არ აპირებს და ამბობს, რომ ლელოს და ნაციონალური მოძრაობის ინიციატივებს საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით მათი მხარდაჭერა ვერ ექნება. ნაციონალური მოძრაობის არ და მისი პარტნიორების არც ერთ საგარეო ინიციატივას ქართული ოცნება, რაც საგარეო თემატიკას შეეხება, ქართული ოცნება მხარს არ დაუჭერს, იმიტომ რომ ნაციონალურმა მოძრაობამ აი ამ რთულ ვითარებაში დაადასტურა, რომ მისი ყოველი ქმედება მიმართული არის იმისკენ, რომ მოხდეს ქვეყნის შიგნით ჩვენი ინტერესების დაზიანება. სახელისუფლებო გუნდის გადაწყვეტილების მიუხედავად ლელო რეგლამენტით გათვალისწინებული ბერკეტების გამოყენებით შეეცდება რეზოლუციის პროექტი განსახილველად სესიის დღის წესრიგში მოხდეს. Პრემიერის ხელმძღვანელობით ეკონომიკური საბჭოს მორიგის შეხვედრა გაიმართა, სადაც კონკრეტული სამშენებლო ინფრასტრუქტურული პროექტები განიხილეს. საუბარი იყო ტურიზმის აღდგენის მიმართულებით არსებულ სიტუაციაზეც. მთავრობის ეკონომიკური გუნდი წელს ტურიზმის 70%-იან აღდგენას ვარაუდობს. ირაკლი ღარიბაშვილმა ინფორმაცია მიიღო სამრეწველო და სასურსათო პროდუქციის მომარაგებაზეც. საბჭოს შეხვედრაზე საუბარი შეეხო სატვირთო ნაკადებსაც, რომელთა გაზრდის გამო შესაბამის მოუწყებებმა პრემიერისგან კონკრეტული დავალებები მიიღეს.
Trăsve Vartan Gomela urma, Turcătis Rasulik, Shinagan Sakmeta Ministru Maspins, Lauricor, Nishinagan Sakmeta Ministru Mashahod Rabi Piris Pirda, Gapar Toebul Pormaci Gamartes. Agniș Naurkor, Anașori Sarsebulim Cidro, Megobruli Urtier Tobevi Suleiman Soilum, Kartum Haresk, Idevert Holda Udastura, Turcătis Mhredan Sakartulus, Teritoriul Mtriano Biseda, Suverenitetis Mtkitsem Hardacera. Turkes, atom prezidentska da uhado, čujeni gorčić gombistvis, čujeni teritorium tlianobis, hardačeristvis, 20% okupirebulia, rusetis mier, da čujeni suverenitetis, teritorium tlianobis, hardačeristvis, čujeni zalijem ljušnje lovanje. Onda hazi ga uso čujeni čidru ta napšom lobas, čujeni kidru ta zadovat uproki da ga u akrma uta, da čujeni sa obrati čujeni koje. Zalijan nako pijeri še hvedra u konda, čujeni sakartuelo suverenitetsa da teritorium tlianobas, hvela platforma za vicaudit, vicaud da moma valšic da vicaud. Ese heba asebe Ukrainasac. Ასეთ რთულ ვითარებაში ჩვენი პრეზიდენტის ბატონ რეჯეპ ტაიპ ერდოღანის ლიდერობით ვცდილობთ შევასრულოთ შუამავლის როლი, რათა რეგიონში და ზოგადად ამ კონფლიქტში შევასრულოთ დადებითი როლი, რომ რაღაცნაირად დავასრულოთ იგი. ჩვენ მოხარული ვართ, რომ მსგავს პოზიციას იკავებს საქართველოს ხელისუფლება და თქვენი ქვეყანა ამ კონფლიქტთან დაკავშირებით. Tbilisi-ის მერი ამზადარის Tbilisi-ის ერთ-ერთი მოედნისთვის უკრაინის გმირების სახელის მინიჭების საკითხზე იმუშაოს. Ამის შესახებ კახაკალაძემ უკრაინის საქმეთა დროებით რწმუნებულთან შეხვედრისას განაცხადა. Ინფორმაციას უკრაინის საელჩო ავრცელებს. კახაკალაძემ და ანდრეი კასიანოვმა ასევე განიხილეს რუსეთ-უკრაინის ომის გამო საქართველოში იძულებით მყოფი უკრაინის მოქალაქეების დახმარების საკითხები, სკოლამდელ სასწავლო დაწესებულებებში უკრაინული ჯგუფების შექმნა და კიევის საქალაქო ადმინისტრაციისთვის ფინანსური დახმარება. Უკრაინულმა მხარემ მადლობა გადაუხადა Tbilisi-ის მერიას უკრაინისთვის 50 ტონა ჰუმანიტარული დახმარების მიწოდებისთვის. Ucrainele băușebii stăli din acolo să stici omi romelți mat purtlebze gadaitane. Să automatiz hutia tăsii masris ganșeknuli Putinis portreti, dar citlat cerebeli pat arat băvil niușim. Soplios cuades cu pormit gamuhataus rusuli armii si să stikes. Rațaruna Gasakuri Rosaseti Adamiane Bikideu Darchnen Rusechi, Ucrainele Halchis Dahotsua Eugenia Isaiuam Scheulzec, Itali Saribauis Sheshmit, Gaa protesta da Sanam Policia, da Akavda, Erta Derti Prazist Mamuastro, Kulidian Sishlimdis, Rusi Okupantemis Mier Buci, Sasa Klaus Gamosahatavat Europis Kalakepsi, Mokalakebi, Hel Shekrulebic Uebian Kuchepsi. Ეს ქალაქი ვილნიუსია, რუსეთის საელჩოს წინ გუბეს სისხლისფერია. სისხლისფერია იმიტომ, რომ პუტინს კიდევ ერთხელ შეახსენონ თითოეული მოკლული უკრაინელი. Მოსახლეობამ რუსეთის საელჩოს წინ პერფორმანსიც გამართა. ლიეტუელმა ოლიმპიელმა რუტა მელიტიდემ წითელი ტბა გადაცურა ომის პირისპირ დარჩენილი უკრაინელების სიცოცხლის და თავისუფლების გადარჩენის ნიშნად. Ეს უკრაინელი ხელოვანი დარია მარჩენკოა. Გოგონამ უკრაინის ქალაქებში ნასროლი ტყუები შეაგროვა. Მიზანი მსოფლიოსთვის ეგრეთ წოდებული ომის სახის დემონსტრირება იყო. 5000 მასრისგან შექმნილ პუტინის პორტრეტს ავტორმა სწორედ ეს სახელი დაარქვა. უკრაინის მიმართ რუსეთის გაუმართლებელი აგრესია ხელოვანმა ამ ფორმით გამოხატა. Britanuli bandis Tiger Lily's solisti Martin Jacki simgheras Putin's umgheris. Specifiuri damakhasiatebeli khmit artisti Putin's monstrad moixsenieb da Ukrainashi omis gamo mis dasjas itkhovs. Kompozitsiasats shesaperisi sakheli mouzebna. The monster is slayed. Сердце кровью обливается. Evgenia Isaeva rusi xelovania. Gogonam Sankt-Peterburgshi ertkatsiani aktsia performansi gamarta. Municipaluri sakrebulos kibeze dadga. Sxeuli tsiteli sagebavit cheigeba da ertadert frazas khmamagla imeorebda. Gulidan sisxlisdis ganitsdis sakutari kveqnis mer mokuli ukrainelebis bets. Tumtsa politsia protestis gamokhatvis sashualebas aradzrobs. Eski Berlinia, germanelebi kuchashi shekruli khelebit tsvanan. Am formit isini Ukrainashi Buchashi bolo dros ganvitarebul movleneps ekhmianebian. Bucha is khalakia, romelmats msoplio shezra. Rusi samkhedroebis mier mokul mshvidobian mokhalakeebs glovoben Vilniusshi, sadats kheleb shekruli mokhalakebi mtavar gzaze rigrigobit tsvebian. Soplius svadasva khalakis performans Bukareshchi cheuertdnen.
Soplio rusuli agresiis cinaagundek brzolas khodasxvanairat stilobs. Qualaze emotsiuri ki tavad ukraineli bavshobis protestis gamokhatvis forma. Patarebs sakutari tvalit nanakhi omi purtselze gadaakt. Khataven tankebs, jariskatsebs, ukrainis droshebs, tumtsa sevdiani namushevrebi peradi pankrebit aris shesrulebuli. Albat im imedit rom omi male dasruldeba. Ukrainel bavshobs ki peradi da nateli momavali eknebat. Martfa Didebeli, Eclesia dres harebis dres asta usarnișneau sa zeimut irualot sa dres huela mokmet Eclesia monasterși areunina. Same bisa katedrot azarșikit irua katolikos patriarchis mosahtrem ceatara zirvis dasrulebis shemdek meupeși omreus kadagebit mimarta. Hareba es aris dve, rodesac tavarangelozi Gabrieli gamoecxada kholatsminda khaltsuls da akhara mas rom Masse Gardamova, Sulitz Mida, Damis Ziachi, Chai Saheba, Damiskan Ishweba, Momawali Xneli, Soplisa, Damaskovari, Upali Chweni, Ieso Christe. Da, gurieris bolos pandemiis dasrulebis dasaqrisi bolo 2 წლის განმავლობაში 2020 წლის სექტემბრის შემდეგ პირველად საქართველოში კორონავირუსით არცერთი ადამიანი არ გარდაცვლა. დღეს საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების მხოლოდ 324 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. დღიური დადებითობის მაჩვენებელი კი უკვე 2%-ზე ნაკლებია. Მთელი ქვეყნის მასშტაბით კლინიკებში მხოლოდ 426 პაციენტი რჩება დაავადებათა კონტროლის ცენტრის მონაცემებით სტაბილური ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა აპრილის თვეში შენარჩუნდება. თუ ახალი შტამი არ გამოჩნდება, მაშინ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია დიდი ალბათობით პანდემიას დასრულებულად გამოაცხადებს. ასე იყო დღევანდელი დღე 7 აპრილი და კურიერი 9 საათზე. კურიერის დასრულებისთანავე თქვენ გელით კურიერი პიესი. Ჩვენ კიდევ ამით ვასრულებთ მუშაობას, ყველამდე გემშვიდობით, ნახვამდის. ნახვამდის.